K-Talk. გამარჯობა, ძვირფასამეგობრო, მოგესალმებით. ეს ტელეკომპანია ვარსკვლავებია, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ. დღეს დიდი დღესასწაულია სამეგრელო. რას გზნობთ, როცა ღვაწლმოსილ უკვე ისეთ ხელოვანებთან ერთად გახართ სცენაზე, რომელმაც თქვა თავისი სათქმელი ქართულ ესტრადაზე და მოახდინა პოპულარიზაცია ქართული საესტრადო ხელოვნების? ხო, შესულდება, ისე ვთქვათ, ბესო კალანდაძესთან. პირველად ბესოს ვიტყვი, იმიტომ რომ ნუ ხარ არ ვიტყვი შეიძლება. ნუ ვიყო ეს დროს პოპულარული ვარსკვლავი. და თაობები აღიზარდა მის სიმღერებზე და ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩავწერეთ დუეტი ბატონ ბესოსთან. ძალიან მოხარული ვარ. უფრო რომ ამ დუეტების ამინდი თქვენს შემოქმედებაში ქალბატონ ეთერ კაკულიასგან დაიწყო და მოდით გავიხსენოთ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, ქალბატონ ეთერი დღეს აქ იქნებოდა და ის აქ ბრძანდება, მე ვხვდები ამას და დიდი სულით და გულით იქიდან ვიყურებს და ვაძლევს იმედს, რომ დღევანდელ მას აღალმო ჩაიაროს კარგად. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ უბრალოდ ვერ ხედავთ ახლა ბატონ ეთერის, მაგრამ ის ვიცი, რომ აქ არის. და ძალიან დიდი მადლობა. ესო. ხელი დაგვიქნიე. ყველანაირი მხარდაჭერისათვის, მორალური თუ ფიზიკური მხარდაჭერისათვის, კურორტის ადმინისტრაციას, კერძოდ კი კურორტის გენერალურ დირექტორს ბატონ რაიხავს ამერიას, კურორტის დირექციას ფიზიკური და მორალური მხარდაჭერისათვის უცხადებ ძალიან დიდ მადლობას. ვინაიდან საერთმეში აჟრიალმულებენ მონაწილეობას ღებულობდა სრულიად საქართველო და აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ წელს რაღაცა ბიბლიოთეკა ორ ტანკს უფრო მეტი ძალა აქ თუ ერთს? ორს. რატო? ზოგი ჩვენ რაღაცა გვჩენია, დავლოდოთ ფესტივალის დაწყებას და თვალი მივადევნოთ ყველაფერს იმას, რასაც აქ ვიხილავთ. და ნახე, ნახე რა, არა, რო არ გადაიგდე მოტრიელი მოდი. აი, მე რეკი დაიწყვის ახალწა კურეზოში, რატომ მოვხვდია? ანუ დაგოფილხოთ ორ ჩაიარო ყველაფერი. გათიშე. ვერ ლაპარაკო, ვესო შენ თავს მიწოვარ. ძალიან კარგია, მივესალმები ახალგაზრდების ასეთ ორგანიზებულობას და საინტერესო დღეებს. ჩვენი კლინიკის ელის ესთეტიკის და დენტის სახელით ახლა გავიჭედე. კავშირის გიშია ეს ავი დაღმასვენებლის გამზდელი არის და ამას დიდან და ამ დღესასწაულს მარტვილის მოსახლეობა დიდი სიხარულით და დიდი აღნიშნავს. მოდი რა თავი და რა ალექსი გადა მოვიდა. აბა ეს ჩემი სიცილია რატო? გადაიღო. დაკარგები ვართ ჩემო. ფოტოც გადაგვიღე რა ბესო. აა მოიცადე. მინდა მოგეფეროთ, მინდა ჩაგეხუტოთ და მინდა გავცნოთ, რომ 12 ოქტომბერს იქნება გრანდიოზული შოუ კონცერტი არაჩვეულებრივი თქვენთვის საპარელი. სახიობების და მომღერლების ვაიდედა. გარდა იმისა, რომ ჩვენს კლინიკაში არის მაღალხარისხიანი პროფესიონალური მოსახურეობა. შემოკლავე შე. აა